ახლა ვნახავთ ერთ პროგრამას, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია შევქნათ ანიმაციები. Შევდეთ Chrome-ის მაღაზიაში. Და ჩავწეროთ Powtoon. Და მე აქედან დავაყენოთ ეს აპლიკაცია. Ცხადად დაყენეთ და გადავიდეთ ჩვენი აპლიკაციების გვერდზე. Და შევიდეთ აქ. Ако сайт რო გაიხსნება, შეგიძლიათ გააცნოთ ამ ვიდეოებს და ნახოთ, რათა გარკვეული წარმოდგენა შეექმნათ, როგორი ტიპის ანიმაციები კეთდება. ჩვენ ახლა გავიაროთ რეგისტრაცია. შეგიძლიათ გამოიყენოთ Facebook-ის, Google-ის ან LinkedIn-ის ანგარიშები ან შექმნათ ახალი ანგარიში პირდაპირ ამ საიტზე. ჩვენ შევალთ Google-ის ანგარიშიდან. აქ გთხოვს ნებართვას რომ შევიდეთ Google-ის ანგარიშით, ვაჭრეთ accept. Da ekhla vart chven samushao gverdze. Ais dashboard ratsa tseria, kho? Ak daajirt da akidan sheknet akhal animatsias, magram manavde vnakhot am saitze kide ra aris. Shevdet chven sangarishze. Ak tseria sakheli gvari, elektronni posta romlis shegulia sheotsalot, aso shegulia konkretuli paroli miotitot. Da gvichnebs chveni angarishi rom aris upaso, anu chvenis tkvot ფუნქციები ამ საიტზე იქნება შეზღუდული და თუ მოგეწონათ ეს პროგრამა შეგიძლიათ აქედან შეიძინოთ უფრო მეტი ფუნქციები და აღსანიშნავია რომ განათლების წარმომადგენლებისთვის არის შეღავათები და შედარებით ნაკლებ ფაშის თავაზობენ ამ დანარჩენ ფუნქციებს. ახლა მოდით ნახოთ როგორ კეთდება ანიმაცია. თავიდან ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ავირჩიოთ უკვე მზა შაბლონები. Ან დავიწყოთ სუბთაფურცელიდან. აქ მარცხენა მხარეს არის კატეგორიები სხვადასხვა მზა შაბლონების. მაგალითად არის სკოლა და განათლება. თქვათ ავირჩიოთ ერთ-ერთი. აქედან რომ შეგიძლიათ ნახოთ როგორი არის ეს ანიმაცია. და თუ მოგეწონათ შეგიძლიათ დააჭიროთ აქ ქვედა მარჯვენა კუთხეში Relax Edit და გამოიყენოთ ეს შაბლონი. After you choose a template, you arrive in the editor. To start with, you should click this button. ხოეს, პირველად შედიხართ, გიჩვენებთ, თქვათ, ვიდეო ინსტრუქციას, როგორ უნდა იმუშაოთ ამ საიტზე. ხა დაუდოთ სანამ ჩაიტვირთება. სანამ გადავალთ კონკრეტული ფუნქციების განხილვაზე, ნახოთ ზოგადად სამუშაო სივრცე როგორ არის მოწყობილი. აქეთ მარცხენა მხარეს გვაქვს სლაიდები. Da mit შეიძლება ითქვას გავს შეიძლება პრეზენტაციას იმ განსხვავებით რომ ეს არის ანიმაციები და თითო სლაიდი გრძელდება გარკვეული ხანგრძლივობით. თქვათ ეს პირველი სლაიდი არის 11 წამი და ფლეის რო დავაჭიროთ. ჩვენ ხედავთ იმ ანიმაციას რომელიც არის ამ სლაიდზე. Da ასე შემდეგ ცალკეულ სლაიდზე არის სხვადასხვა ანიმაცია დაკეცებული. შუაში არის ჩვენი სამუშაო სივრცე. Да, ყველაფერს რასაც ხედავთ, შეგიძლიათ შევცვალოთ ადგილი. Зома. А წაშალოთ, ხო? Да, როცა ობიექტს ვაჭერთ, ის გვიჩვენებს ქვემოთ ამ დროის ხაზზე, ხო? Თუ როდის იწყება ეს ობიექტი? როდის თავდება და როგორ გადის სლაიდიდან, ხო? ამასაც ვნახავთ, როგორ ყენდება ეს დამატებითი ფუნქციები. Ასევე ქვემოთ ნაჩვენებია ყველა ეს ობიექტი, ტექსტი იქნება თუ რაღაც სიმბოლო თუ ნახატი, რომელიც არის ამ სლაიდზე. Და სხვადასხვა სლაიდებზე ცხადია იქნება სხვადასხვა ობიექტები. აქედანაც რომ დავაჭიროთ, გვიჩვენებს რომელი არის ეს ობიექტი, გვიჩვენებს მის ხანგრძლივობას, როდის იწყება და როდის მთავრდება. მარჯვენა მხარეს არის, ასე ვთქვათ, ბიბლიოთეკა ამ სიმბოლოების. Kategoriები რომელსაც ეს more აწერია ნიშნავს რომ არის ფასიანი და მისთვის რომ გამოიყენოთ უნდა შეეძინოთ დამატებითი ფუნქციები თუმცა არის უფასო კატეგორიების მაგალითად ეს და აქ არის სხვადასხვა ტიპის ობიექტი თქვათ ეს ტექსტი იქნება სურათის ჩასმა იქნება რაღაც ადამიანის ფიგურების ჩასმა შეიძლება ხო ეს შეიძლება იყოს სტატიკური ან ანიმირებული წავშალოთ, რომ არ გადაიტვირთოს ჩვენი სლაიდი. ესეც წავშალოთ დროებით.
და ასე შემდეგ სხვადასხვა ტიპის სიმბოლოები და სხვადასხვა ფორმები და გადასვლები. ეს გადასვლები არის ერთი სლაიდი მეორეზე როგორ გადადის. აქ ორჯერ დააწკაპუნებთ და როგორც ხედავთ, აქ შეიცვალოთ, ჩვენ ნახოთ ახლა ეს რას გულისხმობს, მაგალითად ეს. ხო? ლოჯი რო გადავიდა წითელ სლაიდზე, ამგვარად შეიცვალა, თქვათ რომ სხვა გადასვლა ვნახოთ. ახლა იყოს სხვანაირი გადასვლა, ხო? და ფონი. პრინციპში ყველა კატეგორიაში ამ პრინციპით არის დალაგებული ეს ობიექტები. Ну, зоган უფრო მეტია, зоган ნაკლები და ცხადია სხვადასხვა დიზაინით არის შესრულებული. აქ შეგვიძლია ნახოთ. აი, თქვათ კიდე ერთი უფასო კატეგორია. და ასე შემდეგ. აქ ზედა მხარეს გვაქვს რედაქტირების ზოგადი ფუნქციები, შეგვიძლია შევინახოთ. შექმნათ ახალი ანიმაცია. მოჭრა, ასლის გადაღება და ჩასმა. ასევე შეგვიძლია ისე გავაკეთოთ, რომ გამოშდეს ბადე, ასე თქვა, თუ გვინდა რომ ზუსტად ჩავსვათ ჩვენი ობიექტი კონკრეტულ ადგილას, ხო? ეს გვიჩვენებს, ასე თქვა, ჩარჩოს, გარკვეულ ჩდილს უკეთებს. შეგვიძლია ჩავსვათ აუდიო ჩანაწერი, ვიდეო ან სურათი ჩვენი კომპიუტერიდან. აქედან შეგვიძლია დაუნლოდოთ ტექსტი და გამოშდება ესე ტექსტის რედაქტირების ჩარჩო, ხო? და აქედან შეგვიძლია შევცვალოთ ეს ტექსტი, ხო? ჩავწეროთ ქართულად სასწრელად. შეგვიძლია შევცვალოთ ფერი, პოზიცია და ასე შემდეგ, სტანდარტული რედაქტორი რაც არის ტექსტის. როცა ვწერთ ქართულად, სასურველია ფონტებში ავირჩიოთ International, იმისთვის რომ საბოლოო თოცო ანიმაციას გამოაქვეყნებთ. ეს ტექსტი ჩანდეს, შეიძლება სხვა რომელიმე ფონტზე, რომელიმე სხვა შრიფტით თუ გამოიყენოთ, შეიძლება არ გამოჩნდეს ქართული ტექსტი. შეიძლება არ გამოჩნდეს ქართული ასოები. ეს იყო ზოგადი მიმოხილვა, ჩვენ გავაკეთებთ კიდე სხვა ვიდეოებს, სადაც უფრო კონკრეტულად ნახავთ რა როგორ კეთდება და ნახოთ ახლა როგორ შეიძლება ამის გამოქვეყნება. აქედან ვაჭრებთ ღილაკს share ან გაზიარება. ყველა ანიმაცია, რასაც შექმნით, იქნება საჯარო, იმისთვის რომ იყოს, ასე ვთქვათ, პრივატული და მარტო თქვენ შეგძლოთ ნახვა, უნდა შეეძინოთ ეს დამატებითი ფუნქცია და ასევე შეგიძლიათ გააზიაროთ თქვენს YouTube-ის არხზე პირდაპირ აქედან. ვთქვათ, დავაჭიროთ გვინდა რომ გააზიარება და დავაჭიროთ Relax Next. რა ხარ მიუთითეთ YouTube-ის არხი? პირველ ჯერზე გვიწევს მითითება, რომელია ეს არხი, მარტო ერთხელ მოგვიწევს ამის აკეთება. გაიხსნება ეს ფანჯარა, აქვე აქაც გთხოვს ნებართავს რომ დავკავშირდეს YouTube-ის არხს. ვაჭერთ accept. ეხლა გამოჩნდა ჩვენი YouTube-ის არხი. და მე ვაჭერთ relax next. აქაც უფრო მაღალი ხარისხით თუ გინდათ, უნდა შეიძინოთ ეს დამატებითი ფუნქცია, თუმცა ეს სტანდარტიც არის ნომინალური ხარისხი. შემდეგ ირჩევთ რა კატეგორიის ანიმაცია არის. ხო, თქვათ, განათლება ავიღოთ. მივთებთ სათაურს. აღწერას და აღწერთ საკვანძო სიტყვებს. ეს საკვანძო სიტყვები არის იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული ტეგები იმისთვის, რომ მარტივად შეძლოთ ხებს ამ ვიდეოს ნახოთ. თქვათ, დავწეროთ ქართული. ვაჭრებთ enter-ს და ასე შემდეგ, თქვათ, განათლება. და რადგან იქნება თქვენი ანიმაცია, შეგიძლიათ შესაბამისი საკვანძო სიტყვები ჩასვათ აქ. და შემდეგ ვაჭერთ relax publish. ეხლა ის ამუშავებს ამ ჩვენს სლაიდებს თავისი ანიმაციით და შექმნის ვიდეოს, რომელიც იქნება ამ Powtoons-ის საიტზე. და ასევე შეძლებთ ჩვენს YouTube-ის არხზეც რომ გავაზიაროთ. და შეიქმნა ჩვენი ვიდეო, აქ გვატყობინებს ამის შესახებ რომ შეიქმნა. ახლა არის ჩვეულებრივი ვიდეოს სახით. აქედან შეგვიძლია გავაზიაროთ სხვადასხვა სოციალურ ქსელში ან ელექტრონულ ფოსტაზე გავგზავნოთ. ახლა გავხვნათ ჩვენი YouTube-ის არხი და ვნახოთ იქ თუ არის უკვე გამოქვეყნებული.
შევიდეთ არხზე, ნახოთ ვიდეოები. ჯერჯერობით არ ჩანს. Ну, რაღაც დროის მერე ის მერე დაიდება, გამოშდება. Ან თუ არ გამოშდა რაღაც ტექნიკური პრობლემის გამო, შეგიძლიათ თავიდან აქედან გააგზავნოთ YouTube-ის არხზე. Ხო, ეს იყო ნეყოს მონიშნული. Watch next. Архи მონიშნულია, ხარისხი. Აღწერა, სათაური. Და ვაჭერ Republish-ს. Da gwiqes rogorc ki YouTube-ze aitvirteba es video elektron postaze mogvila shetqopineba amis shesakh. Es rats shekhebuda shesavals, amit videos davamtavrebt da shemdeg videoshi vnakhavt upro konkretulat rogor ketdeba animatsiebi. Madloba qolatxebistvis.